Palliashvili სახელობის სამუსიკო სკოლის აღსაზრდელებმა წმინდა ეკატერინეს სახელობის ათნობის მსხოვრებლებს დედის დღე მიულოცეს და მათთვის კონცერტი გამართეს. ღონისძიებას აჭარის მთავრობის თავმჯდომარის მეუღლე და განათლების მინისტრი ესწრებოდნენ. ათნობის სახლის ბენეფიციარებს ყვავილები და საჩუქრები გადასცეს. Ყველა დედას უღოცა გაზაფხულის ამ უშვენიერეს ყველაზე თბილ დღესასწაულს და ვუსურვებთ, რომ შვილების მომავლის ბედნიერებით, წარმატებებით გაჯერებული ცხოვრება ქონოდეთ მუდამ. რა თქმა უნდა, ჩვენ დღეს მოვედით ქალბატონებთან, რომელსაც განსაკუთრებით ჭირდებათ ალბათ ჩვენი აქ ყოფნა და აი ამ სიხარულის და სიყვარულის გაზიარება ასეთ მნიშვნელოვან დროს, ასეთ მნიშვნელოვან დღესასწაულზე და მე ვფიქრობ, რომ ეს იქნება იმის საწინდარი, რომ ისინი შეიგრძნობენ ჩვენს თანადგომას, ჩვენს ერთმანეთისთვის ზრუნვას, რაც არის ალბათ ძალიან მნიშვნელოვანი. დედობა ყველაზე დიდი გმირობაა და ყველაზე დიდი პატივია ნებისმიერი ქალისთვის. ამიტომ მინდა თითოეულ დედას მიულოცო, მინდა იყვნენ დიდხანს, იმით რომ სანამ დედა ცოცხალი ყავს, არასოდეს დაბერდები, მინდა უსრუმო ჯანმრთელობა, დღეგრძელობა და მინდა უსრუო რომ იყვნენ ამაყი დედები, თავიანთი შვილების ამაყი დედები.